მოგარჩევ მე ბაჩო და ბიჭები ვიქნებით რა და დამჭირდება რა 1 საათი და 20 ახლა რა და ნორმალურად დავიდეთ სიცხარეში რა ხო ისნო აი აგავარდ ურეგავთ იმას გზახოვილი გავეცით პრიედის ოსმანან тоже включу сургутский тоже будет на связи уже на этом месте парусай ჩარია იმანაც ვინმე იმან ჩარია თუ ჩარია ბა გულები იმენა გლეხოვიშთან იმენა გულია ვიღაცა და რამე კი არა იმენა ბობულოებთან შინაურია ჩემი და ჯერა შე როგორ ქუჩის ბიჭს იმ უფლება გააქვს სანამ ორივესგან არ მოისმენ რომ ერთზე თქვა რომ ჯერა მოუსმინო თო ზივარ თანდენი ხალხი მაგითო იქიდა გული არის აქვს ფულში ყველა კარგად იჭი ხმა და ბლა მიყვეთ პარიეტაში როგორცა და მაგისტრისო აჩეკებლი რომ ბოლოში გავიყვანოთ იმ და ფარვატალი გავარტიოთ და მერე კიდეს როგორც წესია ისე მიუდგეთ და მოთხოვოთ მის რა მოსატანი ექნება და მის რა მოსახვედრი ექნება მაგაზე იტოგი რო დაგება მე ჩვენ აქ ბლატავთ ჩვენ აქ კუნდულს ვეხებით და კუნდულთე კუნდულად თემას უშლის თემას ვაკაცავ. ჯერ ახლა ეკავს იგი დიდი ძმები რო ჩამოჩოთკო. რამდენი არტა რა იგი დო იქი დაგმსაცემი გამზენ. აი მოგენი დასაღები გამოვარჩი. აი ჯიბეში მიდის რვა წარჩანს 12 სულია. სიზვარა. აჰა. ვეჩნალ ასე ვეჩნა რა. განძმა ხარო და ქუჩა ხარო სიმონ თვირონა მე უთარი მე შემეროვლე სიმართლეს და გულის კაცო. რაც ვიგო არაფერი უცი ამგენი დარეკვა მე გამზადებული მაქვს სიტოგი და ყველაფერი და 80-მდე ვიდა 80000 ო 80 ევიდა და ი ტრაქტორი მოსამართლე კანჩინებს აგულო ჩვენ და გამოვიდა საქართველოს სამხედრო ფორმის გამოსავალი Let's go.